აიქ არ უნდა იყო მე დედიშობილა. სტუდენტობის დროს პირველად გავგიშდი ერთ ადამიანზე, არ ვიტყვი სახელ და გვარს, იცის, დღეს ჩემი ძალიან ახლო მეგობარია, ნუ ხა 10 წელი გავიდა. მაგრამ ის ჭირდა, ნუ აი გავჭედე მასზე, აი გავდებილდი, აი ბუშტებს ვერავდი წვირიდან, აი დორბლი მდიოდა, ნუ აი არ ვიცი რატო, აი გავგიშდი რა, ეს იყო რაღაცა პირველი ჩემი სიყვარული. და ნუ აი ყველანაირად ვცდილობდი, რომ რაღაცა მექნა და ნუ დავხვდი როგორც იქნა რა. ჩემ კურსელი იყო თავად თავარია და ნუ მაშინას მეგობრობდით, მაგრამ ნუ ისე მაინც ცოტა რაღაცნაირი გოგჩაები იყვნენ რა მაშინ პირველ კურსაბი, ცოტა ისე გვეყურებდა, ჩვენ სახეობები ცოტა ბომჟი კამანდა ვიყავით და ისინი არ იყვნენ სახეობები და ნუ აი რაღაცა მოუწყეთ იქ რაღაცა მეყვავილებით მუხზე დავეცი თუ რაღაცა სახით გავსურდი და მე შენ მიყვარხარ უთხარი. რატოღაც მეგონა რომ აი ეგრევე მეტყოდე რომ მეც მიყვარხარ, მე შენზე ვგიჟდები, მოდი ბავშვი დავგეგმოთ როგორი იქნება, ქერაც ისმერთვა, მიწყეს რომ ეხა გაეთრია ქედარო. მოგძილობიან, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ეს თავზე გადაბისვეს. მაგრამო არაფერიც არ გამოვა. ეს იყო ტრაგედია ჩემთვის, ეს იყო დარტყმა ჩემთვის სახში მახსოვს რომ ესე ფონად მეკენა ხოლმე მისი ფონა. ესე უყურებდი ხოლმე და ცოტა მდგომარეობა რომ მოგწოს, ხო იცი შენ თავს რო ეპრანჭები მარტო რო ხარ. როგორ მიცხრა უარი. აი რაღაცებს ნერვიულობდი განვიცდი, მაგრამ მახსოვს რომ მართლა ეს ემოცია პირველი სიყვარულის ქონდა. დღეს ვფიქრობ რომ ალბათ ნუ ძალიან რთულა თუ შემიყვარდება, აი ძალიან რთულა. სიტყვები რაღაც სხვანაირი გახდა რა. რაღაცა ეტაპებს რო გადიხარ